და ტავი რო არ ჭამო, ტანი არ არის? ნისკარტით, რატო ჭამთ ნისკარტით? 10-დან რამდენი? რა, იგივე რა. აი, შემდეგი გავსინჯოთ ძალიან დაძველებული, დაობებული კვერცხი. გამყიდველმა გვითხრა ჩინელი გოგო იყო რა. რამე მიატანე გული არ წაგივიდე. რამე მიატანე გული არ წაგივიდე, ძალიან ცუდი არისო. ქადამ დაობებულ კვერცხს აჩენ? რა დაობებულს, ქრისტე აძველებენ. ჭიჭილაძის ხალხო შიგნით. აუ, გავგიჟდები თუ მართლა არა, არ არის მე მგონი ეგრე და გადავრჩით. აი ამას უყურეთ ეხლა. უყურეთ როგორი დაობებულია. აი დედა. აუ, დაობებულია ხალხო. აბა გენი აა ერთადერთი რაღაც არის გასიოც არ მინდა, არ დავიწამლოთ ჩემი კაი. 3 2 1. აუ რატო? ვერა, ვერა, ვერა. აუ რა უბედური რაღაცაა. ანუ კვერცხი რო არ დააობო ისე ვერ შეჭამ, რატო გაფუჭებული რატო უნდა ჭამო? და ბოლო, ყველაზე საინტერესო ჩემი აზრით, ვირის ხორცი. ბიჭო, ყველა ჟელეში რატო არის? აი კი, კაი დიდი ნაჭერი ვირის ხორცია მართლა რა. ვირებს ბოდიში. წითელი ხორცი აქვს ვირს. სხვათა შორის. ამ ვირის ხორცით არავის არ გაუმარჯოს, ჩემ მტერს გაუმარჯოს ამ ვირის ხორცით. 1 2 3. არაფერი განსაკუთრებული ჩვეულებრივი ვირის ხორცია რა. რასაც ყოველდღიურად ჭამ. ჩვეულებრივი ხორცია რეალურად, უბრალოდ შეგრძნება გაქვს რაღაცნაირი რომ ვირის ხორცს ჭამ, ანუ ვირის ხორცს არ უნდა ჭამდე. მე კარგი რა ქრისტე, რა გაყაროყინი. ვისაც მეორე ნაწილი გინდათ ესეთი საზიზღრობების, დაწერეთ კომენტარებში, რომ მეორე ნაწილიც.